9 მაისს რუსეთი ნაცისტური გერმანიის დამარცხებიდან 80 წლის იუბილეს აღნიშნავს. გამარჯვებას, რომელშიც რუსმა სამხედროებმა მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს. გასულ წელს 2024 წლის საზიამო ღონისძიებაზე ვლადიმირ პუტინმა უკრაინაში მებრძოლი რუსი სამხედროებიც გმირებად შერაცხა და როგორც სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყების დღიდან აცხადებს, ომი უკრაინის წინააღმდეგ სწორედ ქვეყნის ნაცისტებისგან გაწმენდას ემსახურება. წელს მოსკოვში გამარჯვების საიუბილეო აღლუმზე არაერთი მსოფლიო ლიდერი და ოფიციალური წარმომადგენელია მიწვეული. რუსეთს ეწვევა ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი. მოსკოვში ელიან ინდოეთის პრემიერ-მინისტრ ნარენდრა მოდისაც. როგორც სერბეთის პრეზიდენტმა ალექსანდრ ვუჩიჩმა ვლადიმირ პუტინთან სატელეფონო საუბარში დაადასტურა, სამამულო ომში გამარჯვების 80 წლისთავის აღსანიშნავად მოსკოვს ისიც ეწვევა. გარდა ამისა, იგი აღლუმში მონაწილეობის მისაღებად სამხედრო დანაყოფის გაგზავნასაც გეგმავს. ერთ-ერთი პირველი, ვინც რუსეთის პრეზიდენტის მიწვევა მიიღო, სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი რობერტ ფიცოა. კრემლისადმი მეგობრული პოზიციებით ცნობილმა ფიცომ განაცხადა, რომ მას ვერავინ უბრძანებს, სად წავიდეს და სად არა. გამარჯვების აღლუმს დაესწრება სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანიც. ამის შესახებ სომხეთის პარლამენტის სპიკერმა ალენ სიმონიანმა განაცხადა: ჩვენ 300 000 დაღუპული გვყავს უამრავი ადამიანი უკან არ დაბრუნებულა. ეს არის დღე, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ, განაცხადა სიმონიანმა. მისივე თქმით, ფაშინიანის ვიზიტს ევროკავშირისგან უარყოფითი რეაგირება არ უნდა მოჰყვეს. თუმცა, როგორც ევროკავშირის უმაღლესმა დიპლომატმა კაია კალასმა ლუქსემბურგში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, გაერთიანება 9 მაისს მოსკოვის საზიამო ღონისძიებებში პოტენციური წევრების მონაწილეობას მსუბუქად არ მიიღებს.